Tbilisi Rustavis avtomagistralis samshenebulo samushaobis sruli daturtit mimdinareobs adgilze mimdinare protsesebi dges Tbilisis merma da regionuli ganvitarebisa da infrastrukturis ministris moadgile moinakhules. Proiecti romelit avtomagistralis mshenebloba situalis tineps dasrulebis shemdeg Rustavidan Tbilisamde gzis 15 tsutshi daparvas gulisqmobs. Akhal trasaze gadaadgileba maksimalurat usaptqo da komfortulis gaxdeba. Adgili sadats am droistvis samushaobi mimdinareobs mtavrobis zarmomadgelema daatvalieres. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, როგორც თბილისისთვის, ასევე რუსთავისთვის. Ამ მონაკვეთზე ყველაზე ინტენსიურია მოძრაობა და შესაბამისად გზის ვიწროვი და გამომდინარე ყველაზე მაღალი იყო ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა. Მას შემდეგ, რაც 4-ზოლიანი ავტომაგისტრალი გაკეთდება, რა თქმა უნდა, ესეთი ინციდენტები აღარ მოხდება და მინიმუმამდე იქნება დაყვანილი. Მეორე მხრივ შემცირდება გზის დაფარვის დრო. Მნიშვნელოვანი და საკმაოდ მასშტაბური პროექტია. Ძალიან კმაყოფილი ვარ მიმდინარე სამუშაოებით. Პროგრესი ნამდვილად შეინიშნება. Იმედი მაქვს, რომ რეაბილიტაცია ბოლომდე ხარისხიანად და წარმატებით განხორციელდება. გეგმავთ, რომ საქართველოსთან თანამშრომლობა მომავალშიც აქტიურად გავაგრძელოთ. Tbilisi Rustavis avtomagistralis pirveli da mesame monakvetis mshenebloba mimdinare tsqlis aprilshi daitqo. Am droistvis adgilze mitsis, rqina betonis khidebisa da sva saciro nagebobebis mshenebloba mimdinareobs. Aghnishnul proektshi 250 adamiania dasakmebuli. Sakartvelos regionul gamvitarebisa da infrastrukturis saministro Aziis gamvitarebis bankis dafinansebit daakhloebit 900 milioane ashishu dollari samushaoebs asrulebs khveqnis mashtabit. Matchori sari ert-erti es proiecti, romelit sametabze 88 milioane lari sghirebulebis ari da ert-erti qualiaze mishnovani proiecti ari, ikidan gaudinare ro es gakhlavt rogorc urbanuli proiecti, aseve saertashorisso mishnelobis. Rustavi Tbilisis avtomagistralis mshenebulobis proiecti Aziis ganvitarebis bankisa da sakartvelos mtavrobis mier finansdeba.